Nacionalური მოძრაობის ნაწილი ნიკა მელიას ღიად დაუპირისპირდა საგანგებო ბრიფინგზე ირაკლი ნადირაძემ. თანაგუნდელების ერთი ნაწილის პოზიცია გააშღერა და ახალი თავმჯდომარის სასარჩევად შიდა არჩევნების ჩატარება მოითხოვა. ნადირაძის თქმით, პარტიის ახალ თავმჯდომარეს უნდა ჰქონდეს ლეგიტიმაცია და ეს მოსაზრება გამოხატავს ათასობით მხარდამჭერის პოზიციას. დღეს მე აქ ვარ ნაციონალური მოძრაობის რეგიონალურ ლიდერებთან ერთად და ჩვენ გვინდა გავაჟღეროთ მოთხოვნა ერთიანი ნაციონალური მოძრაობის ხელმძღვანელების მიმართ. ნაციონალური მოძრაობის ერთ-ერთმა ლიდერმა ირაკლი ნადირაძემ დღეს პარტიის შიდა ქართლის რეგიონულ წარმომადგენლებთან ერთად კამერების წინ ღიად და დაუფარავად თქვა, რომ პარტიის ლიდერმა მოსახლეობის ნდობა და ლეგიტიმაცია დაკარგა. გააჟღერა მოთხოვნები, რომლის მიხედვითაც ნაციონალური მოძრაობის წევრებმა შიდა პარტიული არჩევნები ყველა დონეზე დემოკრატიულ პირობებში უნდა ჩაატარონ. აირჩიონ ახალი პოლიტიკური სამდივნო და საბჭო. ნაციონალური მოძრაობის წევრების ნაწილი ნიკა მელიას გადადგომას და სხვა თავმჯდომარის არჩევასაც მოითხოვს. მიზეზი ერთია, თვლიან, რომ მოსახლეობამ მათ მიმართ უბრალოდ ნდობა დაკარგა. ჩვენ ფიქრობთ, რომ გაძლიერებას, პარტიის გაძლიერებას საფუძვლად უნდა დაედოს შიდა პარტიული დემოკრატიის გაძლიერება და შიდა პარტიული არჩევნები ყველა დონეზე. ჩვენ ვითხოვთ, ჩატარდეს ყველა დონის არჩევნები. აირჩეს ახლიდან პოლიტიკური სამდივნო, პოლიტიკური საბჭო და რაც ყველაზე მთავარია, ჩატარდეს თავმჯდომარის ახალი არჩევნები, იმიტომ რომ ფიქრობთ, რომ ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარეს უნდა ჰქონდეს ასობით ათასი მისი გულმხურვალე, მისი მებრძოლი, მისი ერთგული და მისი პატრიოტი ამომრჩევლების ლეგიტიმაცია, რათა ახალი ენერგიით, ახალი გეგმით, ახალი ბრძოლის უნარიანობით ვიბრძოლოთ ამ ქვეყნის თავისუფლებისთვის. სწორედ საჯაროდ გამოტანილი შიდა პარტიული დაპირისპირების დეტალები გახდა მიზეზი, რომ მართველი გუნდის წარმომადგენლებს ოპოზიცია კიდევ ერთხელ გაეკრიტიკებინა. გორის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარე თვლის, რომ პარტია განახლება საჭიროებს და კლანური სისტემა უნდა დაინგრეს. დავით რაზმაძე ოპოზიციურ პარტიის წევრთა ნაწილს კრიმინალებად მოიხსენიებს და დასდენს, რომ შიდა პარტიული არეულობა ფინანსურ კრიზისს უკავშირდება. ის კრიმინალები, რომლებიც მოთავსებულები არიან მან, ალბათ, ისინი უნდა იყვნენ სადაც საჭიროა, მაგრამ ახალგაზრდობა უნდა დაიკავოს და ის ახალგაზრდობა უნდა მიხვდეს, ოპოზიციონერობა არ არის ის, რო ქვეყანას რამე დაუშავო. უფულობა შიდა უკმაყოფილებას იწვევს. ეს ხალხი უმრავლესობა მანდ არის მისული, კლანური სისტემა იყო და ამ შემთხვევაში უკვე იმ უფულობამ დაიწყო ეს პროცესები, რაც არის და რასაც უყურებს. ნაციონალურ მოძრაობაში არსებულ დაპირისპირებას ეხმაურება საკრებულოს კიდევ ერთი წევრი. ქართულ ოცნებას ფორმალურად გაყრელები მოვლენებს ფულისთვის ბრძოლას უწოდებენ და ამ გზებით მთავარი ოპოზიციური პარტიის გაძლიერებას კატეგორიულად გამორიცხავენ. როდესაც კრიმინალური დაჯგუფების ბოსს იჭერენ დანაშაულზე, შემდეგ იწყებენ კრიმინალური დაჯგუფების წევრები უფრო დაბალი იერარქიისა იმ თანხებისთვის ბრძოლას, რომელიც რეკეტის წართმევებით და ომით აქვთ მითვისებული. ისიც იგივე ხდება ნაციონალურ მოძრაობაში. ნაციონალური კრიმინალური დაჯგუფების მოლარე კეზერაშვილი ცდილობს, რომ გააკონტროლოს ის თანხები, რაც მიითვისეს ხელისუფლებაში ყოფნის დროს და გამალებული ბრძოლა მიდის ამ თანხების გასაკონტროლებლად. ოლიგარქიული რეჟიმის დასამარცხებლად პარტიის გადახალისება. ეს არის ნაციონალური მოძრაობის წევრების პოზიცია გუნდში არსებულ შიდა დაპირისპირებაზე. ადგილობრივი ორგანიზაციის წარმომადგენლები ამბობენ, რომ პოლიტპატიმარი მიხეილ სააკაშვილის დასახსნელად აუცილებელია პარტიამ ბრძოლის მეთოდები შეცვალოს და მოსახლეობა სიტყვების ნაცვლად ქმედითი ნაბიჯები დაანახოს. უამრავი ლეგიტიმური კითხვები დაგროვდა როგორც პარტიის წევრების მხრიდან, ისე მოსახლეობაც უკმაყოფილოა ჩვენი მუშაობით. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ესე ოლიგარქს ვერ დავამარცხებ და საჭიროა სრულებები და შიდა პარტიული არჩევნები. ერთ წელიწადი გავიდა და მეტი, როდესაც ჩვენ პოლიტპატიმარი ყავდა პუტინის პირადი პატიმარი, გულისხმობ ამ ქვეყნის თანამედროვე შემოქმედზე მიხეილ სააკაშვილზე.
რის გასათავისუფლებლად მე ვფიქრობ, რომ პარტია არაფერს არ აკეთებს, უფრო მეტი შეუძლია გააკეთოს, უფრო მეტად შეიძლება ძოლისუნარიანი გახდეს. Რა შედეგით დასრულდება მთავარი ოპოზიციური პარტიის წარმომადგენლების ნაწილის მოთხოვნა, ჯერ არავინ იცის. Უცნობია ისიც, ვინ იქნება გუნდის ხელმძღვანელი თუ ნიკა მელია პოზიციებს დათმობს. Partiyi sevrep şoriz, şida da piris birebem kritikul pazaşı gadadis.